მოგესალმებით მეგობრებო, ახლა გვაქვს ტურნირი, რომელშიც ერთმანეთს უპირისპირდება გიგა, ვეინ, არა. ეს ქუშია და უზახეთ. გიგა. როგორ დაუზახეთ? გუშინ. გიგა პუსი გეიმერ ჯაჭვაძე. და დავით ჩიხლაძე, ტრახმინატორე იგივე ბრენდით. თამაშობენ ერთ-ერთზე, მეგობრებო, მე ჯონდი შავყვერა წავიყვანან თამაშს კომენტატორის სახით. ნახოთ ახლა 5-4-ზეა შედეგი, მაგრამ ჯერ ყველაფერი ახლა იწყება. ახლა გაცდება ვეინი და დაიწყება ორთაბძოლა ჭიდილი. ვეინი ოფლიანობს, მეგობრებო. როგორც ყოველთვის, მეგობრებო. Ez etilu aks momanagebuli da isitmentsops, magram wer akherkhs, atkan TraXmiNaTorr aketebs sulas. Opa, sulas, chkhubi. Oh, Wayne masakhis dvali azro, megobrebo, ena, mitmitze aportkhiala. ახლა ნახოთ ბრანც გაპუშული აქ ტავერი ვეინს არა აქვს ჯერ გაპუშული, ახლა ნახოთ რა იქნება. ტავერი, ჰა, ნახოთ იპუშება. ვეინი არ უშინდება ტავერს, ტანკავს, ურტყამს. ამასობაში ბრენდიც გაჩნდება ახლა. დაიწყება ურთაბძოლა ჭიდილი. ბრედი ძალპუსი გეიმინგი გამოდგა წეღან. ვაფშე ვერაფერი. ვაფშე ვერაფერი ვერ უქნა, უბრალოდ გარბოდა და ღორივით მოკვდა, პატარა მატლივით. ახლა აგრესიაზე გადადის, დაიტილტა, გაიტილტა, მეგობრებო, გაიტილტა, აშკარად. ჩხუბი აიწია, ფლეში, გიგა პუსი გეიმერ ჯაჭვაძე კილი მოიპოვა. მაგრამ თვითონაც მოკვდა, როგორც ხედავთ, სერიოზული ურთაბრძოლა აიწია, მაგრამ საწუხაროდ გია გეიმერი მოკვდა. ტავერი ვეღარ გაიპუშა. მეორე ტავერი. მინიონები შუაში იქნებიან და დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, მეგობრებო. აუსა დამოუწყდა კომერციული პაუზა. ჩვენ დღევანდელი სპორტ სპონსორია. ბაი NordVPN. Yeah, NordVPN, yes. დაიღალეთ, რომ საიტებზე ვეღარ შედიხართ. დაიღალეთ, რომ Netflix-ზე ვეღარ უყურებთ ყველა სერიალს. ზოგი საიტი ხელმოსწომი არ არის? NordVPN ამ პრობლემას გადაჭერს, მეგობრებო. გადმოწერეთ, შეიყვანეთ კოდი gigaposi gamer ჯაჭვაძე და მიიღეთ სამწლიანი გეგმა 80%-იანი ფასდაკლებით. ამასობაში გაგრძელდა, მეგობრებო, თამაში. აგრესიულად მიიწევს გიგა წინ, იცის რომ უფრო ძლიერია და აგრესიულობს TraXmiNaTorr და სახე გაადრო, სახის ძვალი გაადრო. ო, ჟონიას აუერგლასი, მარა ტავერ ლოუ იყო და საბოლოო ჯამში ბრენდმა მაინც ვერ შეძლო ვერაფერი. გიგას გათვლილი ჰქონდა ყველაფერი, ტავერ ლოუ იყო და ამიტომ გატანკა. Big balls move. ახლა უკვე შეიპუშება და შეიძლება თამაშის დასასრულს კეთ ხედავდეთ, მაგრამ არ მგონია, მე მგონი ერთ ბრძოლას კიდე ვიხილავთ. TraXmiNaTorr ფიზიკურად ვერ ასწრებს ვერაფერს. ეგრევე კლავს ვეინი. გაძლიერდა, ერლიში არ ვიცი რა ხდებოდა, მაგრამ ლეიტში უკვე ვეღარ უკაჩავს. ამასობაში შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია NordVPN. აი უკვე ბრენდი გაცოცხლდა, მაგრამ არ ამგონია მიეპაროს გიგას, იმიტომ რომ მას GBL HD Ultra Game Quality ნაუშტიკები უკეთია და ხმა ყველა მხრიდან ესმის. დაიწყო ბრძოლა, ბრენდი აგრესიულად შედის ბარიერი ვეინისგან. ვეინი კონტრშეტევაზე მიდა, ბრენდი არ წყვეტს შეტევას, ვეინიც ორივე ლოუა. საუბარს მოკლა, შეიძლება დაიწყოს ვეინი, დაითუთქა ვეინი. მეგობრებო, ახლა ბრენდი გაპუშავს ცოტას, ამიტომ დრო კიდევ გაიწელება და ნახოთ. საბოლოო ჯამში ვინს აქვს უპირატესობა, მაგრამ ბრენდი ჯერ არ ნებდება.
ამასობაში მეგობრებო გადმოწერთ Raid Shadow Legends. ახლავე დაიწყეთ. საუკეთესო გრაფიკები მოვიდეთ. რა თქვა რა, არ ვიცი. Raid Shadow Legends. Legends die twice. საუკეთესო გრაფიკები, ძალიან კარგი gameplay. გამოიყენეთ ლინკი, რომელიც იქნება აღწერაში და ამით ახსაც დაასაპორტებთ. ამასობაში ვნახოთ რა ხდება სტრიმზე. გაცოცხლდა უკვე Vayneit. მიემართება ბრენდისკენ. ვნახოთ, მეგობრებო. ჩემო მეგობარო. მიწევს. ბრენდი ბუჩქებში იმალება. გარბის, მაგრამ Vayneit ვერ გაექცევა. ბრენდი კაუნტრატაკი ძალიან ბევრი დააკლო. გიგა იწვის, გიგა ითუთქება, გიგა მოკდა. ლაიფსტილი მაინც მოკდა. როგორც თქვით, გიგა პუსი გეიმერ ჯაჭვაძემ თავისი ნამდვილი სახე გამოავლინა, დიფენსი იყიდა. დიფენსა წობა დაიწყო, მეგობრებო. სამაში ბრენდი ბუშავს. ბრენდს მანა აღარ აქვს, ახლა ტავერს შეაკვდება, რომ მანაც შეივსოს და გოლდითაც იყიდოს. 200 IQ მოძრაობა. აცი 200 IQ. ამ დროს მინდები დაამთავრებ თავს. No, please. უი, შემდეგ შესრულებას გამოხსენდა, შეიძლება მერჩი მეგობრებო, ეს მერჩი რომელსაც ხედავთ, რომ დაასაპორტოთ არხი. დიახ, შეიძლება მერჩი, კაია ფული გვიყვარს ამასობაში. პური გვინდა, პური. პურიც გვინდა, ფულიც გვიყვარს. პური გია, ხა. ამასობაში გიგას გაუპუშია ბრენდი ეხლა თოცხლა, მაგრამ გიგა თავდაპირველად შეუძლია, მაგრამ არ პუშავს ატაუნტებს, უნდა რომ გაიტილტოს TraXmiNaTorr-ი. რა მოხდა? ჰა, გაგრძელდა. პირდაპირ ტილტავს. მე მგონი ეს ის ტაქტიკა legendaruli final battle zone-თან რო იყენებდა წინა ტურნირის ფინალში. მაგრამ მე მგონი TraXmiNaTorr-ზე არ მუშაობს ეს ტაქტიკა. TraXmiNaTorr-ის შეტევაზე გადადის Vayneit-მა უკი ჩართო. TraXmiNaTorr-ი გარბის უკან. Vayneit-მა ჩართო Vayneit-ის ავტოკაკი. ბრატან უკან გაქცა. ბლიკი, ფლეში. Vayneit-ის დასვა ის მისდეს. ავტოტაკებს უკავს. TraXmiNaTorr-ი გარბის, მაგრამ რეფს უკეთებს. ჟონი ეს ავტოკლასი. TraXmiNaTorr-ი ელოდება. გიგას ახლოს არის. ყიდაზე მესებს კიდე. მიეგდო, მიეგდო. მე თვითონ გიგდა. უკლა, უკლა. და მე მგონი მორჩა მეგობრებო. გიგა მეგობრებო, იქ თავში. და მეგობრებო, აუ გიგა ატაუნტებს ფეხეზე მკიდია, მაგარი ვარო იმენა, მაგრამ TraXmiNaTorr-მა დაასრულა რა. გიგა მკულბოი ვარო, მაგრამ მოიგო, უფრო სწორად მოიგო თამაში. ამით მორჩა მეგობრებო, ჩვენი ტურნირი ლევანი შემოგვიერს და ამასობაში, მაგრამ ტურნირი უკვე დამთავრებულია მეგობრებო და WhatsApp ამას ვერ ვიტყვით YouTube-ზე, იმიტომ რომ იმას გვიზამს დემონეტიზაციას გააკეთებს. მოკლედ შეხვედრამდე მეგობრებო, აბა.